შეცვალა ინტერნეტმა და სოციალურმა მედიამ პოლიტიკის გაშუქება და რა როლი ითამაშა ყალბი ინფორმაციის პოპულარობამ ამერიკის საპრეზიდენტო არჩევნებზე. ამ თემებზე ვაშინგტონში ბურკინგსის ინსტიტუტში იმშელეს. ამერიკის ხმის ჟურნალისტი ნანა საჯაია დაესწრო დისკუსიას. საარჩევნო კამპანიის ბოლო სამი თვის განმავლობაში 20 ყალბ მასალას, ეგრეთ წოდებულ fake news, სოციალურ მედიაში ბევრად მეტი გამოხმაურება მოყვა, ვიდრე ისეთი წამყვანი მედია საშუალებების მიერ მომზადებულ მასალებს, როგორიცაა მაგალითად New York Times-ი. არჩევნების და პოლიტიკის გაშუქებაში ყალბი ინფორმაციის მზარდ როლზე საუბრობს ვეტერანი ჟურნალისტი, ჟურნალ პოლიტიკოს ყოფილი რედაქტორი სუზან გლასერი. ჩვენ ყალბი ინფორმაციის პანიკაში ვცხოვრობთ. ყალბი ინფორმაციის გავლენა აქ ვაშინგტონში განსაკუთრებით ვნახეთ, როცა ის ჩვენ საყვარელ პიცერიაზე გავრცელებული შეწყსული მასალების შემდეგ იქ შეიარაღებული თავდასხმა მოხდა. ყალბი ინფორმაციის გავლენაზე და მასთან დაკავშირებულ საფრთხეებზე კიდევ დიდხანს მოგვიწევს ფიქრი. ზოგიერთი მიიჩნევს, რომ ყალბი ინფორმაციის პასუხად მის გამავრცელებლებს სასამართლოში უნდა ვუჩივლოთ. ზოგიც ამბობს, რომ ვებგვერდები უნდა შევქმნათ და ყალბი ინფორმაცია იქ ვამხილოთ. ყველას შეუძლია საკუთარი მოსაზრება ჰქონდეს, მაგრამ ყველას ვერ ექნება საკუთარი ფაქტები. ცნობილ ჟურნალისტ ჯერა, რომ 2016 წლის საპრეზიდენტო კამპანიის გაშუქებისას ამერიკელმა ჟურნალისტებმა მაღალი პროფესიონალიზმი და ტექნიკური უნარების ცოდნა გამოავლინეს. თუმცა ამის მიუხედავად ის ამბობს, რომ ამერიკის დემოკრატიაში ჟურნალისტიკის მომავალზე და როლზე ღელავს. ყალბი ინფორმაციის გავრცელებაზე და აუდიტორიის მიერ მის მიმღებლობაზე ისაუბრა სახელმწიფო მდივნის ყოფილმა მოადგილემ ჯეიმს გლასმანმა. მჯერა რომ თავარი პრობლემა არის ხალხის მხრიდან დაუდევარი მიდგომა, რომ მათ არაინტერესებთ ან არანაღლებთ ფაქტები. ამ თემაზე წარსულშიც ბევრი მიფიქრია, მაშინაც როცა სახელმწიფო მდივნის მოადგილე ვიყავი. რატომ კითხულობს ხალხი ყალბ ინფორმაციას? რატომ ჯერათ მისი? პასუხი არის ის, რომ ჩვენი ინტუიციები და გრძნობები უფრო ძლიერია ვიდრე ჩვენი განსჯის უნარი. ამ არჩევნებმა ცხადყო, რომ ადამიანები ისეთ ინფორმაციას იძიებენ და ეყრდნობიან, რომელიც მათგან წყობებს უძლიერებს. ეძებენ დადებით ინფორმაციას მათ გუნდზე და უარყოფით ინფორმაციას მოწინააღმდეგეზე. ტექნოლოგიურმა და ინტერნეტ რევოლუციამ შესაძლებლობა მოგცა ვიპოვოთ ის სიმართლე, რომლისაც ჩვენ გჯერა. 2016 წლის არჩევნებზე სწორედ ეს მოხდა. კლასერის თქმით, 2016 წლის საპრეზიდენტო გაშუქება იმის მაგალითია, რომ მედიის განვითარებასთან ერთად ჩვენ მივიღეთ მეტი გამჭვირვალობა, მაგრამ ამ გამჭვირვალობას თან არ ახლავს პასუხისმგებლობა. რადგან მისი აზრით მედიის მიერ ისეთი თემების გაშუქებას, როგორიცაა გადასახადებისთვის თავის არიდება ან ქალების სექსუალური შევიწროება, წარსულში ვერც ერთი პოლიტიკოსი ვერ გადაურჩებოდა. ნანა საჯაია, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. მადლობა ამერიკის ხმას.